PMG. მალე BBC-ის ეთერში უილიამ შექსპირის მეფე ლირის ეკრანიზაცია გავა, რომელშიც მთავარ როლებს ოსკაროსანი მსახიობები ემა ტომპსონი და ენტონი ჰოპკინსი შეასრულებენ. სატელევიზიო ფილმის რეჟისორი რიჩარდ ეირი გახლავთ, რომელსაც ეკუთვნის ისეთი ფილმები, როგორებიცაა Iris, Stage Beauty, Notes on a Scandal და სხვა მრავალი. ენტონი ჰოპკინსსა და ემა ტომპსონისთვის ეს პირველი ერთობლივი ფილმი არ იქნება, მათ უკვე უმუშავიათ ერთად რეჟისორ ჯეიმს აივორის ფილმებზე, Howard Saint და ასევე The Reminds of the Day. BBC-ის ფილმში ასევე სერიალ Sherlock-ის კლავი, ენდრიუ სკოტი და ემილი უოტსონი იღებენ მონაწილეობას. BTB ბანკის მხარდაჭერით ეროვნულ გალერეაში იტალიური ხელოვნების სამი უნიკალური გამოფენა გაიხსნა. ამჯერად ქართულ დამთვალიერებელს თბილისში ტიციანის, ლეონარდო და ვინჩის, რაფაელისა და ბევრი სხვა დიდოსტატის ნამუშევრის ხილვის შესაძლებლობა მიეცა. აღორძინების ეპოქიდან ბაროკომდე, ვენეციური მხატვრობიდან თანამედროვე ექსპერიმენტებამდე სამი ახალი გამოფენა, რომელიც მაისიდან აგვისტოს ბოლომდე გამართება. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება ტიციანი, ფერთაოსტატი, მადონა ყრმით, ნახატი ღვთისმშობელი ყრმით და ცულია ვენეციის აკადემიის გალერეაში, სადაც ვენეციური ხელოვნების უმდიდრესი კოლექცია ინახება. ვიცით, გამოიფინება ასევე რენესანსის დიდოსტატები, გრაფიკული ნამუშევრები, ტურინის სამეფო ბიბლიოთეკის კუთვნილი 45 გრაფიკული ნამუშევრის შესანიშნავი გამოფენა. ნამუშევრების ავტორებს შორის არიან რენესანსის გასაოცარი პერიოდის ისეთი დიდოსტატები, როგორიცაა ლეონარდო და ვინჩი, მიქელანჯელო, რაფაელი, ბოტიჩელი, ბრამანტინო, ასევე სინიორელი, ვაზარი, პინტურიკიო და სხვები. აღნიშნული გამოფენები საქართველოში იტალიის საელჩოსო და ეროვნული მუზეუმის მჭიდრო თანამშრომლობის შედეგია და ხორციელდება პროექტ Checking Georgia's ფარგლებში. პენ მარათონი 2018 საერთაშორისო კონკურსი გახდა. პენ მარათონი უნიკალური ფორმატის ლიტერატურული კონკურსია, რომელიც დიოგენემ პირველად 2002 წლის გაზაფხულზე ჩაატარა წელს. პენ მარათონი საერთაშორისო ხდება და კონკურსში 12 ქართველი და 12 გერმანელი ავტორი მიიღებს მონაწილეობას. პენ მარათონი 2018 კახეთში სასტუმრო კომპლექს მაროშენში გაიმართება 20-21 ივნის. ოქტომბერში კი 10 საუკეთესო ნაწარმოების ავტორი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას დაესწრება. სწორედ იქ საქართველოს როგორც საპატიო სტუმარი ქვეყნის პავილიონში გაიმართება დაჯილდოების მონიალი და 10 საუკეთესო ნაწარმოებისგან შემდგარი ორენოვანი კრებულის პრეზენტაციაც. ამასობაში ბრაზილიის ბანკის კულტურულ ცენტრში 24 მაისს გამართულ გამოფენაზე უნიკალური ქართული ამბანის სამი სახეობა წარმოადგენს, ასევე აჩვენეს ვიდეო რგოლი ქართული ამბანის შესახებ სახელწოდებით Georgia Made by Characters. ღონისძიება ბრაზილიის ფედერაციულ რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოს ორგანიზებით საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაფუძნების 100 წლის იუბილის ფარგლებში ჩატარდა. გამოფენას ბრაზილიაში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსისა და ქვეყნის კულტურული და საგანმანათლებლო ლუტრეების ასევე ადგილობრივი მედიის წარმომადგენლები დაესწრნენ. გამოფენის ფარგლებში დამთვალიერებლებს ქართული ღვინისა და ტრადიციული ქართული ტკბილეულის დაგემოვნების შესაძლებლობაც მიეცათ. ბრავო რეკორდსი ონლაინ ლეგალური მუსიკის მაღაზიის ბრავისიმოს აღდგენას გეგმავს. როგორც კომპანიის პრეზიდენტი ზაზა შენგელია ფორბსთან ინტერვიუში აცხადებს, მუსიკის მაღაზია თავდაპირველად მეკობრეობის პრობლემების გამო დაიხურა. ბრავისიმოში ქართული მუსიკა 50 თეთრი ღირდა, უცხოური მუსიკა კი 90 თეთრი გვახსოვს, მაშინ როცა იგივე მუსიკა სხვადასხვა საიტზე უფასოდ, მაგრამ არა ლეგალურად იყო ხელმისაწვდომი. ჩვენ გვიდა, რომ ლეგალური ონლაინ მაღაზია არსებობდეს მუსიკოსებისთვის, რათა მათ თავიანთი მუსიკის გაყიდვის საშუალება ჰქონდეთ, აცხადებს ზაზა შენგელია. ბრავო რეკორდსის საქმიანობის 7 წელს ითვლის იგი პირველი რეკორდ ლეიბლი კომპანია, რომელიც უკვე გახდა Warner Music-ის, ასევე Sony Music-ის პარტნიორი და სულ მალე მათ რიცხვს Universal Music-ით შეემატება. საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსებიდან 100 წლის აღსანიშნავად ეროვნული კინოცენტრმა რუსთაველის გამზირზე კინო კაფე წარმოადგინა. როგორც ვიცით, კაფე გაფორმებული იყო კინო ატრიბუტიკით და ქართული ფილმების პოსტერებით. კინო კაფეს ცნობილი ქართული კინემატოგრაფისტები, რეჟისორები და მსახიობები ესტუმრდნენ. კინო კაფეში სტუმრობის შესაძლებლობა ნებისმიერ მსურველს ჰქონდა და ჩვენ წინასწარ ჰქონდა ცხადია ნარატივით ეს ინფორმაცია და დასწრებაც იყო სრული ცხადია. 1 ივნისს კი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ქალაქ თბილისის მერიისა და ვაკის რაიონის გამგეობის ერთობლივი ორგანიზებით ვაკის პარკში სხვადასხვა სახის ბავშვთა გასართობი ღონისძიებებია დაგეგმილი. სცენაზე წარმოდგენილი იქნება მოსავლი ახალგაზრდობის სახლების ანსამბლი, მზიურის სახელოვნებო სკოლების, ბასტი ბუბუს საბავშვო ჯგუფების, მეკოს, ბზიკების, კენდის და ბაგა ბაღების აღსაზრდელების კონცერტი, აგრეთვე თოჯინების თეატრის წარმოდგენები ბავშვებისთვის და ზღაპრის გმირების მიერ წარმოდგენილი სხვადასხვა გასართობი აქტივობები. ასევე ვაკის პარკის ღია სივრცეში განხორციელდება შემდეგი ღონისძიებები, ეს აუცილებლად უნდა ვიცოდეთ: კონტაქტური ზოოპარკი, მოძრაობის თეატრი, მხიარული სტარტები, ბავშვთა გასართობი აქტივობები 20 ლოკაციაზე, საპნის ბუშტების შოუ, smart photos და გიფერის აპარატები, მე-19 სახელოვნებო სკოლის ბიგ ბენდის კოსტიუმირებული წარმოდგენა, აგრეთვე 1 ივნისის ღონისძიების ფარგლებში მოსწავლე ახალგაზრდობის სახლების, სახელოვნებო სკოლების აღსაზრდელების და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ასევე სახელოვნებო გამოფენები. ძალიან მნიშვნელოვანი დღე 1 ივნის ცხადია. 2018 წლის პირველ კვარტალში ყვითელ ოქროზე ფასმა მნიშვნელოვნად მოიმატა, რასაც Reuters-ის ინფორმაციით მეგან მარკლსა
და მის ძვირად ღირებული ნივთების მიმართ სიყვარულს უკავშირებენ. სწორედ ყვითელი ოქროს განარის დამზადებული ის ბეჭედი, რომლითაც პრინცმა ჰარიმ მეგანი დანიშნა, რის შემდეგაც საივილიო მაღაზიებში, განსაკუთრებით კი დიდ ბრიტანეთში ოქროს ნივთებზე მოთხოვნამ 30%-ით იმატა და შესაბამისად გაიზარდა ფასებიც. როგორც World Gold Council-ი აცხადებს, მსგავსი ბუმი საივილიო მაღაზიებში 2009 წელსაც დაფიქსირდა. ინფორმაციისთვის, ბოლო 15 წელიწადია, რაც მომხმარებელთა უმეტესობა უპირატესობას ძირითადად თეთრ ოქროს ანიჭებს. ანუ მომხმარებელთა დაახლოებით 70-80% სწორედ თეთრ ოქროზე მოდიოდა, ხოლო ყვითელი ოქროთი დამზადებული სამკაულები მოძველებულად ითვლებოდა. თუმცა ბოლო დროინდელი მოვლენებიდან გამომდინარე ტენდენცია შეიცვალა და ექსპერტები აღნიშნავენ, რომ ცვლილება დიდხანს შენარჩუნდება. მიუხედავად იმისა, რომ მეგან მარკლი უკვე ოფიციალურად არის ბრიტანეთის სამეფო ოჯახის წევრი, ჰერცოგინიას სტატუსის გათავისება ჯერ კიდევ წინ აქვს. ამ ყველაფერზე კი ელიზაბეთ მეორის ასისტენტი სამანტა კოენი ისრუნებს. 6 თვის მანძილზე ჰარის მეუღლეს ის სამეფო ეტიკეტ შეასწავლის და მონარქების ტრადიციებსა და ვალდებულებებს გააცნობს. კოენი ბუკინგემის სასახლეში 2001 წლიდან მუშაობს. ცოტა ხნის წინ კი მსახიობი მორგან ფრიმენი სექსუალურ შევიწროებაში დაადანაშაულეს. ხო ახსოვს ფილმების სიცრუის ილუზია და ვადაგასული ბანდიტები გადასაღებ მოედანზე რამდენიმე მსახიობის თქმით ის მუდმივად ავიწროებდა მათ და უხერხულ კითხვებს უსვამდა. ამ ფაქტის გამო ფრიმენმა ბოდიშის მოხდა გადაწყვიტა. ბოდიშს მოხდი ყველას, ვისაც დისკომფორტი შეუქმენი ან უნებლიეთ დავამცირე. ეს არასდროს ყოფილა ჩემი მიზანი, განაცხადა მსახიობმა. მისი თქმით ის არ განეკუთვნება იმ ადამიანების რიცხვს, ვისაც მოსწონს, რომ სხვებს უხერხულ მდგომარეობაში ამყოფებს და ამისი დამტკიცება შეუძლია ყველას, ვისაც მასთან უმუშავია. მერილ სტრიპი, ოპრა უინფრი, ნატალი პორტმანი, რიზ უისერსპუნი, ნიკოლ კიდმანი, ეს არასრული ჩამონათვალია იმ 140 მსახიობის, პროდიუსერის თუ შოუ ბიზნესში მომუშავე ადამიანის, რომლებმაც მსოფლიოს სხვადასხვა სახელმწიფოს ლიდერებს ღია წერილი გაუგზავნეს. ისტორიული ცვლილებები ქალებისთვის ამ კამპანიის ფარგლებში წერილს ხელი ჰოლივუდელების გარდა ჟურნალისტებმა და ყოფილმა პოლიტიკოსებმაც მოაწერეს. წერილში აღნიშნულია, რომ მსოფლიოში 130 მილიონი გოგო განათლების გარეშე რჩება, მილიარდზე მეტს კი ბანკის ანგარიში არ აქვს. ხელმომწერები ხაზს უსვამენ იმასაც, რომ ყოველდღიურად 39000 არასრულწლოვანი დგება იძულებითი ქორწინების საფრთხის ქვეშ. გარდა ამისა, აღნიშნულია, რომ მსოფლიოს ყველა წერტილში ერთი და იგივე სამუშაოსთვის ქალებს იმაზე გაცილებით ნაკლებს უხდიან ვიდრე კაცებს. გეებისა და ლესბოსერების ალიანსმა ცილისწამების წინააღმდეგ ყოველწლიური ანგარიში გამოაქვეყნა, რომელიც ჰოლივუდის კინოინდუსტრიაში LGBT თემის წარმომადგენლების მონაწილეობას აანალიზებს. ორგანიზაცია აცხადებს, რომ 2017 წელს ფილმებში არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის წარმომადგენლების პერსონაჟების რიცხვმა საგრძნობლად იკლო. 2016 წლის ანგარიში გეი და ლესბოსელი ადამიანები გამოსულ ფილმებში 18.4%-ში იყვნენ, ხოლო 2017 წელს 12.8%-ში. კლაჩი აცხადებენ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში 18-დან 34 წლამდე 20% და 35-დან 51 წლამდე 12% ადამიანებისა LGBT თემს მიეკუთვნებიან. თუ ჰოლივუდს სურს, რომ ამ აუდიტორიამ ბილეთები იყიდოს, მან აუცილებლად უნდა შექმნას ისტორიები, რომელიც კავშირშია ამ ადამიანების სამყაროსთან, აღნიშნავენ ორგანიზაციაში.